კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ვანო წერეთელია ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონო და მადლობა რომ გვესწრებთ. ბატონო, დღეს პარასკევია და კვირის მნიშვნელოვან საკითხებს კიდევ ერთხელ გადავავალებ. თვალს მათ შორის იცით, რომ ქართული ოცნების რამდენიმე გაწყვეტილებაა შეფასების საგანი, თუმცა ეს ოდნავ მოგვიანებით იქამდე ბიძინა ივანიშვილი და შვეიცარულ ბანკებთან მისი დავა ივანიშვილის ადვოკატი თემო ციქვაძე ავრცელებს განცხადებას, საიდანაც ვიგებთ, რომ კრედიტ სუისის გარდა კიდევ ერთმა შვეიცარულმა ბანკმა ჯულიუს ბაერმა დაბლოკა არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის აქტივები, არამედ თანხებზე წვდომა შეუზღუდა მის მეუღლეს და შვილებს. მიზეზად დასახელებულია ამერიკის წინამთავრობის მიერ მიღებული სანქციები, თუმცა ადვოკატი აღნიშნულს პოლიტიკურ დევნად აფასებს და Deep State-ის გავლენებზე საუბრობს. აი, რას აჩვენებს ინფორმაცია, რომელსაც ავრცელებს ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი? ნიშნავს თუ არა ეს, რომ ამერიკულმა სანქციებმა, რომელიც ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში იქნა მიღებული, კიდევ უფრო ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბით დაიწყო მოქმედება? დიდი მადლობა ეთერისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. ნამდვილად აქითვან უნდა დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილია ქართული ოცნება, ყველა სხვა დანარჩენს უბრალოდ გავლენაც კი არ აქვს იმ გადაწყვეტილებებზე, რომელზედაც მერე ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თავად ის ამბავი, რაზედაც ვიწყებთ ახლა ჩვენ საუბარს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილისთვის ყველაზე მთავარი არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად ცხოვრებაში არის ფული, ამიტომ ძალიან მარტივად რო ვილაპარაკოთ, ახლა ის ძალიან გაბრაზდება და ეს გაბრაზება საბოლოო ჯამში მერე ჩვენამდეც აღწევს და მათ შორის ჩვენამდე არა მხოლოდ ქუჩაში მდგომ ხალხამდე, არამედ პირველ რიგში მის ეგრეთ წოდებულ მილიონერებზე, საკუთარ მილიონერებამდე. შეიძლება კიდევ უფრო საშიში იყოს, მაშინ ასედაც დაგისვავთ კითხვას, მოდით კიდევ უფრო გაბრაზებული ბიძინა ივანიშვილი. კი, თუმცა ეს გაბრაზება, როგორც ჩანს, უარყოფით შედეგებამდე მიყავს თავად ბიძინა ივანიშვილიც და ის გუნდიც, რომელსაც ის ხელმძღვანელობს, ანუ არ შეიძლება ზოგადად არაწესიერი გზით მოპოვებული თანხების ასე ვთქვათ, განთავსება იქ სადაც განათავსეს, არ შეიძლება შანტაჟით ენით ლაპარაკი თავისუფალ სამყაროსთან. ისეთ თავისუფალ სამყაროსთან, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, შვეიცარია, ევროკავშირი და ასე შემდეგ. ეს არ არის სწორი. და ასევე არ შეიძლება ქართველი ხალხი საქართველოს წარსულით, აწყოთა და მომავლით შანტაჟის ენით ლაპარაკი იმისათვის, რომ ესეთი საკუთარი არაწესიერი და არაკანონიერი გზით ნაშოვნი ფული უკან დაიბრუნო. ბიძინა ივანიშვილმა რაღაც არ მახსოვს ზუსტად როდის, მაგრამ პირდაპირ ეთერში განაცხადა, გახსოვთ ალბათ ეს ინტერვიუ, რომ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის და ყველაფერს გამოიყენებს, მათ შორის საქართველოს რეალობასაც, რომ ამოიღოს ეს ფული. ამ სიტყვებით საუბრობს ის და ერთადერთი მიზანი, როდესაც ქვეყნის, მოდი ასე დავარქვათ, ასე იბრალებს ყოველ შემთხვევაში მიტაცებული ძალაუფლების ბატონ პატრონს ერთადერთი მიზანი მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ფული, საკუთარი ოჯახის კეთილდღეობა აქვს დასახული მიზნად. რა თქმა უნდა, მისი ეს გაბრაზება პირველ რიგში გადავა იმ საკუთარი კარის მილიონერებზე და ვნახეთ ჩვენ ხო არაერთი ადამიანი დაიჭირა, დააპატიმრა, რომელიც რეალურად მან გაამილიონერა ბოდიში ამ არასწორ ქართულზე, მაგრამ ნამდვილად ასია, მან მისცა ჯერ საშუალება იმის, რომ ეშოვათ ეს ფული და შემდგომ დააპატიმრა და ახლა, როდესაც ის ვერ ამოიღებს და წვდომა არ ექნება იმ ფულთან, რომელიც სვის კაპიტალში და მეორე ბანკში აქვს განთავსებული, ამ ფულის კომპენსაციას ის მოახდენს აი საკუთარი კარის მილიონერების ხარჯზე. ამიტომ პირველ რიგში ეშინოდეთ იმათ, ვინც მონურად ემსახურება ბიძინა ივანიშვილს და გონია, რომ მასავით არაწესიერი გზით რომ შოულობენ საქართველოში ხალხის ფულს, ეს შერჩებათ მათ. ბატონო, კიდევ ერთი ივანიშვილის ადვოკატის განცხადებიდან ბიძინა ივანიშვილი აბსოლუტურად შეგუებულია იმ ფაქტს, რომ აღნიშნულ შვეიცარულ ბანკებში აკუმულირებულ თანხებს მას და მის ოჯახს არ განაკარგვინებენ პოლიტიკური დევნისა და შანტაჟის გათვალისწინებით. ბატონი ივანიშვილი და მისი ოჯახი ამ თანხების გარეშეც აგრძელებს ერთი მხრივ ჩვენი ქვეყნის მშვიდობისა და ეკონომიკური სტაბილურობის დაცვას, მეორე მხრივ კი საქველმოქმედო საქმიანობას აცხადებს, როგორც უკვე აღნიშნე, ქართული ოცნების დამფუძნებლის ადვოკატი. აი, ისევ კითხვა, რომელიც არ კარგავს აქტუალურობას. კი ბატონო, დაბლოკეს კონკრეტულმა ბანკებმა ივანიშვილის აქტივები, მაგრამ ეს რამდენად, ასე ვთქვათ, მოახდენს მასზე იმ ტიპის გავლენას, რომ ივანიშვილმა გადადგას ის ნაბიჯები, რასაც მისგან ევროპა თუ ამერიკა ითხოვს. ნახეთ, ამავე განცხადებაში ჩანს ის ქვეტექსტი, რის ეშინია ბიძინა ივანიშვილს. ახლა რა თქმა უნდა, ამაზე ბევრს არ ისაუბრებენ, იმიტომ რომ არ უნდათ ხალხს დაანახოს ბიძინა ივანიშვილმა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების
აი ეს სანქციები მასზე მოქმედებს და მუშაობს, ხო? არ უნდა, იმიტომ რომ რას ამბობს ბიძინა ივანიშვილის თავარი ასე ვთქვათ, ნარატივი რა არის, რომ ის დაალაგებს ტრამპის ადმინისტრაციასთან და რომ ის რაც მოხდა, ყველაფერი არის ბაიდენის ბრალი. ეს არის ერთი მხრივ ტყუილი და მეორე მხრივ სიბეცე არ მუშაობს ასე ამერიკის შეერთებული შტატების სისტემა. ეს ერთი და მეორე ფაქტია, ვნახეთ ჩვენ აი ამ ხნის განმავლობაში, რაც ტრამპი უკვე ხელისუფლებაშია, რომ ვერც ერთი ნაბიჯი ბიძინა ივანიშვილმა წინ ვერ გადადგა ლეგიტიმაციის მოპოვებისთვის. ამიტომ თავად ეს ადვოკატის განცხადება ძალიან კარგად აჩვენებს, რომ ბიძინა ივანიშვილს ეშინია და უფრთხის ერთის მხრივ იმ სანქციებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოდის და მეორე ეშინია ამაზე ღიად საუბარში. დამერწმუნეთ ის ძალიან ნერვიულობს, ის არ არის შეგუებული ამაზე, უბრალოდ მეტი გზა არ აქვს. ან ეს განცხადება უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ არ შეაშინოს ის გარშემო მყოფია ის საზოგადოება, რომელსაც უმტკიცებს, რომ არაფერი პრობლემა არ შეიქმნება იმ შემთხვევაშიც, თუ კი სანქციები დაუწესდებათ მათ. ეს არის საფრთხე, ამ საფრთხეს გრძნობს არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი, არამედ მთელი მისი აი ეს ელიტა, კოცური ელიტა, რომელიც ჩაბმულია ამ მაფიოზური კლანური სახით ფულის გაკეთებაში და ამ არალეგიტიმაციის გამტკიცებაში ბიძინა ივანიშვილის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს უფრო გაღრმავდება, ეს არის ძალიან კარგი წინ გადადგმული ნაბიჯი აი ამ თვალსაზრისით, რომ სანქციები ნამდვილად მუშაობს და ის არის ძალიან ეფექტიანი. და თუ კი ბიძინა ივანიშვილი არ მოეგება გონს, არ დათმობს ძალაუფლებას, რომელიც მიტაცებული აქვს, არ დაანებებს თავს საქართველოში დემოკრატიის განადგურებას, მაშინ ეს სანქციები კიდევ უფრო გაღრმავდება და კიდევ უფრო გამკაცდება. არა მხოლოდ მისი ოჯახისთვის, არამედ მის გარშემო მყოფი ადამიანებისთვის. ბატონო, სანქციების თემას ისევ დაუბრუნდებით იქამდე აი ამერიკა, რადგან ვახსენეთ, მინდა რომ ერთი კითხვა დავსვათ თბილისში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის უფროსი მრჩევლის ჯონათან ასკონანის ვიზიტზეც, რომელიც სწორედ ამ კვირაში განხორციელდა თბილისში და როგორც გავიგეთ, შეხვედრები გაიმართა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან, ისე მთავრობის ადმინისტრაციაში, მათ შორის მთავრობის ადმინისტრაციის უფროს ლევან ჟორჟოლიანთან. ეხლა თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით ვიზიტის მიზანი იყო განხილულიყო, როგორ შეიძლება საქართველოს მხარი დაუჭიროს ტრამპის მარშრუტს საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის. აი, როგორ უნდა გავიგოთ მესიჯი, რის შესახებაც საუბრობს ამერიკის დიპლომატიური უწყება. აი, კონკრეტულად რა ნაბიჯების გადადგმას შეიძლება ითხოვდეს და ელოდებოდეს ამერიკის შეერთებული შტატები ქართული ოცნების ხელისუფლებისგან. დიახ, აქ ძალიან დიდი ეს არის ძალიან ფართე გეოპოლიტიკური კონტექსტის ანალიზს მოითხოვს, რომ სამხრეთ კავკასიას აქვს თავისი ნიშა, სამხრეთ კავკასიას აქვს მსოფლიოს და სამყაროს კეთილდღეობისა და მშვიდობის მშენებლობაში თავისი ადგილი და ამ სამხრეთ კავკასიაში საქართველოს განსაკუთრებული როლი უკავია. აი ეს ცნობილი შუადერეფნის პრინციპი, მანამდე არსებული სხვა ეგრეთ წოდებული პროექტები და შავი ზღვა როგორც გეოპოლიტიკის განმსაზღვრელი აი ამ რეგიონში. ძლიერ არის დამოკიდებული იმაზე, სად იქნება საქართველო. ამიტომ ნახეთ, ეს სწორედ ამ კუთხით მიმდინარეობს, ამას ერთ რეგიონად აღიქვამენ. აქ ვართ ჩვენ პარტნიორები არა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების, არამედ ზოგადად სამყაროში რა ხდება ახლა. მომავალი 100 წლის პირობით 100 წელს გულისხმობ, უნდა განისაზღვროს სამყაროს განვითარების წესრიგი. ამ წესრიგში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და აი ამ ნათელმა მხარემ შეიძლება ასე ითქვას, უნდა იცოდეს, სად არის საქართველო. ამისკენ არის მიმართული ყველა ეს ნაბიჯი, როგორ ხედავს ამერიკის შეერთებული შტატები პარტნიორობის გაგრძელებას საქართველოსთან, სწორედ ეს გზავნილები ჩამოიტანეს და შეხვედრა თავისთავად არნიშნავს რაიმე მათი ლეგიტიმაციის აღიარებას. პირიქით შეიძლება ითქვას ეს არის შეხვედრები იმისთვის, რომ გაირკვეს საბოლოო ჯამში, რას აპირებს ბიძინა ივანიშვილი, როგორ უნდა მას რომ გააგრძელოს ურთიერთობა აი ამ სამყაროში, იმიტომ რომ ჩვენ ათლად ხედავთ, მას შემდეგ რაც ზანგეზურის პროექტი ამუშავდა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს, სომხეთსა და თურქეთს შორის ურთიერთობები დაალაგდა, ჩვენ აღმოჩნდით თამაშ გარე მდგომარეობაში. რატომ? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში ანგრევს არა მხოლოდ დემოკრატიას, არამედ ანგრევს იმ ფუნქციას, რომელზედაც ეს ქვეყანა როგორც სახელმწიფო არის აშენებული, ხო? როგორც გზაგამტარი, როგორც დასავლეთის წარმომადგენელი, აღმოსავლეთში როგორც დამაკავშირებელი ხიდის მოთამაშე აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის, მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მივდივართ დასავლეთისკენ. რატომ იცით? თუ კი ჩვენ დავკარგავთ აი ამ ფუნქციას და გავხდებით რუსეთის გუბერნია, რაც უნდა ბიძინა ივანიშვილს, მაშინ ჩვენს მიმართ არ ექნება ინტერესი არც ჩინეთს და არც აღმოსავლეთის არც ერთ ქვეყანას. თქვით რამდენიმე წუთის წინ, რომ თუ კი არ შეიცვლება ბიძინა ივანიშვილის და ხო, ქართული ოცნების პოლიტიკა
სანქციები მიიღებს კიდევ უფრო მასშტაბურ ხასიათს და გახდება კიდევ უფრო ხისტი, ხო? თუმცა აი თვეები გადის და ვერ ხედავთ, შეიძლება ითქვას, რომ სასანქციო პოლიტიკა დასავლეთის უფრო ხისტ სახეს იღებდეს. აი რა არის ამის მიზეზი, ესეც მინდა რომ ვკითხოთ. აი თუ ევროკავშირი თქვათ ვერ მოქმედებს უფრო ხისტად, იმიტომ რომ იქ არის უნგრეთი თუ კიდევ რამდენიმე ქვეყანა, რატომ არ ხდება ოცნებასთან დაკავშირებული პირების დასანქცირება ცალკეული სახელმწიფოების, ან აქეთ ცალკე უკვე დიდი ბრიტანეთის და თუნდაც ახლა უკვე ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან და მათ შორის ამის მიზეზი შეიძლება თუ არა იყოს ისიც, რომ დასავლეთი ხო აი ქართული ოპოზიციის სახით საქართველოში ვერ ხედავს არსებული ხელისუფლების ალტერნატივას. ხო, აქ მე მგონია რომ საქმე უბრალოდ იმაში არის რომ მოვიშველებ გერმანიის პრემიერის კანცლერის განცხადებას რომ შეიძლება ბიუროკრატია ცოტა უფრო მძიმეა ახლა ევროკავშირში ვიდრე უნდა იყოს და სწრაფი გადაწყვეტილებების მიღება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ევროკავშირი შედგება რამ ბევრი ქვეყნისგან და ეს უნდა გახდეს შეთანხმებული ყველა წარმომადგენელთან და ეს რაღაცა დროს ასე ვთქვათ, წელავს და ჭიმავს. მეორე მხრივ ისინი ცდილობენ არ დაზიანდეს საბოლოო ჯამში არ დაზიანდეს ქვეყანა, იმიტომ რომ ამ სანქციებს საბოლოო ჯამში მაინც მოყვება, როგორც არ უნდა იყოს, ამ ნაბიჯ თუ კი მიყვებიან, მაშინ მაინც მოყვება რაღაცნაირად ამ ქვეყნის, როგორ ვთქვათ, რაც ბიძინა ივანიშვილის სურვილია, რომ იზოლაციაში მოექცეს. ამიტომ ბევრი მიზეზია ამის, ნაკლებად ჩანს ის. აი ოპოზიცია რამდენად შეიძლება იყოს მიზეზი, ამაზე განსაკუთრებით მაინტერესებს თქვენი პოზიცია და ხო, აი შესაბამისად კითხვის სამნაწილამდეც რომ მივიდეთ. რამდენად შეიძლება რეალური იყოს ის, რომ დასავლეთი დღევანდელი ოპოზიციის სახით საქართველოში ვერ ხედავს ქართული ოცნების ალტერნატივას. იცით რა, ამაზე საუბარი შესაძლოა ვიღაცას ჭირდებოდეს უფრო მეტი ერთობის ნახვა საქართველოში და იმის ჩვენება, რომ აქ ყველანი ერთ აზრზე ვარ და ამის მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობს, მაგრამ პრობლემა არის შემდეგში, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი, ანუ გულისხმობ მე ლიდერებს, რომლებსაც თავის დროზე გადაწყვეტილების მიღება შეეძლოთ, ხო, არჩევნებამდე გულისხმობდა ამ პერიოდში, ამ ერთი წლის განმავლობაში, არიან ციხეში. რაზე ვსაუბრობთ? არც ერთ განცხადებაში მე ვგულისხმობ დასავლეთის წარმომადგენლებს ეს არ გამოსჭვივის, ხო? ურთიერთობა ყოველდღიური გვაქვს, ურთიერთობა არსებობს, შესაძლოა ეს ნაკლებად ჩანს, იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში აღარ არის ყოველთვის ეს, ასე ვთქვათ, ადგილზე შეხვედრების თვალსაზრისით, შეხვედრებისა და კომუნიკაციის უმრავლესობა არის ელექტრონული საშუალებებით და ამის ჩვენება ნაკლებად ხდება, თუმცა ეს მუშაობა არის ყოველდღიური. ყოველდღიურ კონტაქტში ვარ და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, ის რომ ბიძინა ივანიშვილი ახლა ლეგიტიმაციას ვერ ახდენს, ვერ დგამს ნაბიჯებს იმისას, რომ აღიარება მიიღოს დასავლეთისგან, სწორედ იმის დამსახურებაა, რომ ის ოპოზიცია, რომელიც და ოპოზიციის ის წარმომადგენელი, რომელიც ახლა ციხეში არ ცხედან, ინტენსიურად მუშაობს ევროპულ და ამერიკის წარმომადგენლებთან. იმედია რომ ეს დაჩქარდება. რიგი ლიდერის წინააღმდეგ ახლა ხან ახალი სისხლის საქმეებით. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ამის სწორად საბოტაჟის მცდელობის ბრალდებით ქვეყნის წინა. ციხეში შედან ადამიანები, რომლებიც გავლენიანები იყვნენ, ხო ხა, რას ვამბობთ ჩვენ, როდესაც ამაზე ხშირად არის საუბარი, რას უწოდებთ ჩვენ ოპოზიციას. ეს არის ძალიან რთული პროცესი, ანუ პირდაპირ განაცხადა ბიძინა ივანიშვილი, რომ ყველას და ყველაფერს აგზავნავ და დავიჭერ, ვინც რაიმე სახით ოდნავ მაინც რეიტინგს მოიმატებს, ხო? ამ ნიში პირდაპირ თქვა ეს ყველაფერი. ამიტომ ამ პირობებში საუბარი რთულია იმაზე, რომ დასავლეთი ვერ ხედავს აქ ალტერნატივას, რა თქმა უნდა, ალტერნატივა არსებობს, ერთობა არსებობს. კარგი. ბატონო, რაც შეეხება ასე ვთქვათ ქართული ოცნების გადაწყვეტილებებს და ამ თემასაც მინდა შევეხოთ, რომელიც სწორედ მიმდინარე კვირის განმავლობაში გაჟღერდა. ხა ამ დღეებში მართალია ბევრი პოლიტიკოსის შეფასება მოვისმინეთ, თუმცა ჩვენ არ გვისაუბრია, ამიტომ აი გავყვეთ მოდით ამ ინიციატივებსაც. პირველ რიგში კი შეზღუდვა, რომელიც შემოდის ემიგრანტებთან მიმართებაში და იცით, რომ მართველი პარტია საზღვარგარეთ უცხოეთში მცხოვრები თანამოქალაქეებისთვის საარჩევნო უბნებს აღარ გახსნის და ხმის მისაცემად საქართველოში ჩამოსვლა ხდება სავალდებულო. ხა თავად უცხოეთში მცხოვრები თანამოქალაქეები ფიქრობენ და მიიჩნევენ, რომ ეს არის მათთვის არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობის წართმევა. თქვენი აზრით, რატომ სურს ქართულ ოცნებას ემიგრანტების პოლიტიკური პროცესებიდან გარიყო?
ხო, ერთი ძალიან მარტივი პასუხი ჩვენ შარშან არჩევნებზე ვნახეთ, რომ ემიგრანტების აბსოლუტური უმრავლესობა არის თავისუფალ სივრცეში და ამიტომ მათ შეუძლია მათზე გავლენას ვერ ახდენს ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ისინი შორს არიან, ასე ვთქვათ, მისი რაღაცა შესაძლებლობებისგან და ამიტომ მათი შედეგი ვნახეთ, ხო, როგორც იყო აბსოლუტურმა უმრავლესობამ ხმა მისცა პროდასავლურ და პროდემოკრატიულ ოპოზიციურ პარტიებს, ну, სხვადასხვა ასე ვთქვათ, რაოდენობებით. ეს არის ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მეორე, რაც ბიძინა ივანიშვილს უნდა, ეს არ არის ეხლა რასაც მე ვიტყვი, ეს არ არის სიმბოლური საუბარი, ეს რაც ხდება ახლა საქართველოში, ეს არის გადასახლების, აი საბჭოთა პერიოდის გადასახლების თანამედროვე ფორმა, რომელიც რუსეთშია შექმნილი. ბიძინა ივანიშვილს ახლა აქ დავალება, რომ საქართველო გაწმინდოს იმ ადამიანებისგან, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით გაწმინდოს იმ ადამიანებისგან, რომელიც საფრთხეს უქმნის პუტინის პერსპექტივას აღადგინოს საბჭოთა კავშირი. ნამდვილად ასეა და თუ კი საბჭოთა პერიოდში ამას უბრალოდ პირდაპირ აკეთებდნენ, ხრეტდნენ ან გადასახლებაში მიყავდათ ადამიანები, ახლა მოიგონეს სწორედ ეს გეგმა, ანუ შენ გიქმნიან სივრცეს რომ აქედან წახვიდე, ძირითადად თან ახალგაზრდებზია, პირდაპირ ეს გათვლილი და ამის ნაწილია განათლების ის ეგრეთ წოდებული დეფორმა, რომლის გატარებასაც აპირებენ, რომ საქართველო დაიცალოს პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებისგან, ვისაც აქვს პრეტენზიები იმის წინააღმდეგ, რომ საქართველოში დემოკრატია არის განადგურების გზაზე. მერე, როდესაც ისინი წავლენ, მათ ართმევენ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან უფლებას, ანუ გავლენა მოახდინონ საქართველოში არჩევნების სახით, გავლენა მოახდინონ ამ ადამიანებმა, რა და როგორ უნდა იყოს. ადამიანებმა, რომლებიც რეალურად არიან არამხოლოდ საკუთარი ოჯახის პატრონები, ასე ვთქვათ, არამედ ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამძრავები ხარ 30%. ეს გადაწყვეტილებაც და სხვა ყველაფერიც, რასაც ბოლო პერიოდში ვხედავთ, თქვენი აზრით ქართული ოცნების სამზადის იმისთვის, რომ ვადაზე ადრე, ანუ 2028 წლამდე დაინიშნოს ახალი არჩევნები და რამდენად უნდა გადავიდეს ოპოზიცია მოსალოდნელი არჩევნებისთვის მომზადების რეჟიმზე. არ ვიცი, აქ ამაზე ხა წინასწარმეტყველური საუბარი ბიძინა ივანიშვილი ყოველთვის გადადგამს ისეთ ნაბიჯს, რომელიც მისთვის იქნება მომგებიანი, ამიტომ წინასწარ ამაზე ლაპარაკი რომ დაადნიშნავს არჩევნებს ან კიდე 28-მდე დაელოდება, არ მგონია რომ არგუმენტები არ არის ამის. ოპოზიცია უნდა იყოს ყველაფრისთვის მზად. ოპოზიცია უნდა იყოს ყველაფრისთვის მზად, ეს არის ცალსახა და მე ბიძინა ივანიშვილი რას როგორ გააკეთებს, ეს არის სხვა. უფრო მეტსაც გეტყვით. ახლა 28-ში გვაქვს დაანონსებული ძალიან დიდი აქცია, ხო, ნუ ქართველი ხალხი ქუჩაში უნდა გამოვიდეს, იმიტომ რომ ერთი წელი გავიდა, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილმა ძალაუფლება მოიპარა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? სწორედ იმიტომ, რომ ბიძინა ივანიშვილი კი არ უნდა იყოს ამ ქვეყანაში განმკარგავი იმისი რა უნდა მოხდეს და მომწესრიგებელი როგორ უნდა მიდიოდეს ამ ქვეყნის ცხოვრება, არამედ ქართველი ხალხი. ამიტომაც უნდა გამოვიდეთ 28-ში. ჩვენ უნდა დავინახოთ ერთმანეთი, დავანახოთ ბიძინა ივანიშვილსაც და საერთაშორისო თანამეგობრობასაც, რომ ქართველი ხალხი არის ძალა. და ჩვენ აქ უნდა აღვნიშნოთ არამხოლოდ ის, რომ მუდმივად ვიბრძოლებთ, ან მუდმივად გავაგრძელებთ ბრძოლას იმისთვის, არამედ უნდა დავანახოთ, რომ ჩვენი მიღწევაა ის, რომ დღეს ვერ შეძლო ბიძინა ივანიშვილმა საქართველოში იმის დადგენა, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ამზადებდა და ბოლო 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით გადავიდა იმ ლიანდაგზე, რომ შექმნას და დაადგინოს აქ რუსული ტიპის ავტოკრატიული რეჟიმი. ამიტომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 28-ს აქვს არსებითი მნიშვნელობა სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ უნდა დავანახოთ პირველ რიგში ჩვენ თავს და მერე დანარჩენ საქართველოს, ვინც მოდი ვთქვათ პირდაპირ, ვისაც წამს რომ ეს ქვეყანა არის დასავლეთის ნაწილი, როგორც ცივილიზაციურ კულტურული თვალსაზრისით, ისევე პოლიტიკური და ეკონომიკური თვალსაზრისითაც ევროკავშირია ის სივრცე, სადაც ამ ქვეყანას შეუძლია საკუთარი განვითარების, საკუთარი ნიჭის, ადამიანების, რა ვიცი, კარგად ცხოვრების პერსპექტივის განხორციელება. და ასეთი არის 90%. ამიტომ სხვაობა ნახეთ სად გადის. ბიძინა ივანიშვილი არის ძალიან მცირე ჯგუფის, ასე ვთქვათ, გამხმოვანებელი ახლა და ამას სულ უფრო და უფრო ამცირებს. რატომ? იმიტომ რომ ძალაუფლების დამყარება ახლა აღარ არის დამყარებული არჩევნებზე, იმიტომ რომ დემოკრატია განადგურდა. ახლა მას ურჩევნია ეშინოდეს მის მომხრეებსაც, ვიდრე იყვნენ მისი მომხრეები. ამიტომ ყველანი 28-ში ვფიქრობ, რომ დიდ
ქართული ოცნების გაწყვეტილებების შეფასებას მინდა დაუბრუნდეთ და ახლა უკვე ანტიკორუფციული ბიუროს და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის გაუქმების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა ოცნება უმტკიცებს საზოგადოებას, რომ გარედან თავს მოხვევით მოუწიათ თავის დროზე კონსტიტუციის ჩარჩოებიდან გასულიყვნენ და ეგრეთ წოდებული მიშელის შეთანხმებისთვის ხელი მოეწერათ. ახლა კი გვაქვს შესაძლებლობა კონსტიტუციის ჩარჩოებში დაუბრუნდეთო, ასეთია საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია. აი, რას ეუბნება ქართული ოცნება ქართულ საზოგადოებასაც და ამავე დროს ბრიუსელსაც იმით, რომ ასე ვთქვათ, აუქმებს იმ სამსახურებს, რომელიც რამდენიმე წლის წინ სწორედ ევროკავშირის რეკომენდაციების საფუძველზე შეიქმნა. ყველა ამ რეკომენდაციის არ შესრულება ეს არის მიზანმიმართული ნაბიჯები იმისკენ, რომ დაშორდნენ დემოკრატიულ სამყაროს. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი ანადგურებს საქართველოში დემოკრატიას და არ უნდა მას დასავლეთი, სწორედ ამას გულისხმობთ, რომ კონკრეტული ინსტიტუციების დანგრევით აკეთებს ამას. ის, რაზედაც თქვენ ვლაპარაკეთ, არის ნაწილი, ისეთივე ნაწილი, როგორც არის მე ვახსენე განათლების რეფორმა, ეს არის მოთვინიერებისა და ტოტალური კონტროლის დაწესების შესაძლებლობა, ხო? ნახეთ, ინსტიტუციები, რომელიც იყო დამოუკიდებელი, მაგალითად იგივე განათლების სისტემაში სიპების სახით არსებობდნენ, ისინი შეიტანა და დაუქვემდებარა სამინისტროს. რატომ? იმიტომ რომ ეს იყოს მარტივი საკონტროლო. მარტივი. ახლა, როდესაც აპირებს იგივე უნივერსიტეტების ასე ვთქვათ, ერთი უნივერსიტეტის დატოვებას თბილისში, გატანას ქვეყნის სხვადასხვა ტერიტორიაზე, შეზღუდვას, ფინანსური მდგომარეობის გადახედვას და ასე შემდეგ, ესეც ამის ნაწილია იმისა, რომ საზოგადოებაზე დამყარდეს ტოტალური კონტროლი, განსაკუთრებით იმ სივრცეებზე, რომელიც კონტროლიც აქამდე უჭირდათ. და როგორც ჩანს, არ აწყობს ბიძინა ივანიშვილის აი ამ პირამიდის მსგავს ტოტალური კონტროლის ფორმის სქემას ქვეყნის მართვისას არ აწყობს, რომ ესენი არსებობდნენ დამოუკიდებლად, რადგან ძალიან მარტივია, როდესაც ის ეკვემდებარება ერთ ადამიანს, გადაწყვეტილებები მარტივად მიიღება და მარტივად ვრცელდება ის, რაც თავად სურს და რა ბრძანებებსაც ის გასცემს. რაც შეეხება ხელისუფლების კიდევ ერთ გაწყვეტილებას, რომელიც ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიული, უბრალოდ ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე შექმნილი დროებითი ადმინისტრაციული, ტერიტორიული ერთეულის და თავად ადმინისტრაციის გაუქმებას ითვალისწინებს. აი, გავახსენოთ მაყურებლებს 2006 წლის 12 ნოემბერს ჩატარდა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ossetში ორი ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები. ერთში გაიმარჯვა რუსეთის მხარდაჭერილმა ედვარდ კოკოიტმა, მეორეში კი რომელიც თავის მხრივ რა არჩევნებიც საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირებად, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტებში ჩატარდა, გამარჯვებული იყო ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მარიონეტული რეჟიმის ყოფილი პრემიერ-მინისტრი დიმიტრი სანაკოვი. მოკლედ ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ ეს იყო მოღალატეობრივი გადაწყვეტილება და არ დაგვავიწყდეს 2007 წელს უკვე აი ამ ალტერნატიულ არჩევნებს მოხვა მაშინდელი პარლამენტის მიერ სპეციალური კანონის მიღება, რითაც ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციაც შეიქმნა. ქართული ოცნების პოზიცია, რომ ის რაც გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ, ეს იყო მოღალატეობრივი, ასე ვთქვათ, ნაბიჯები, მოღალატეობრივი გადაწყვეტილება და ახლა ხდება ნაციონალურ მოძრაობის მიერ სხვა შორის გარე ძალების დავალებით, ასე ვთქვათ, ჩადენილ ქმედებაზეა საუბარი, აი ამ ღალატის გამოსწორება. თქვენ რას ფიქრობთ უშუალოდ ამ გადაწყვეტილებაზე? რამდენად იყო თავის დროზე საჭირო ის, რაც გააკეთა წინა ხელისუფლებამ და რაც მთავარია, ამან რამდენად შექმნა საფუძველი 2008-ში უკვე რუსეთის სამხედრო აგრესიისთვის, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რა თვალსაზრისითაც ქართული ოცნება ხსნის საკუთარ გადაწყვეტილებას. კი, პირველი წინადადება, რაც ამის შეფასებისას უნდა ითქვას, ახლა ღალატი არის სწორედ ამ თემის წამოწევა და პოლიტიკურ დისკურსში მისი შემოტანა, იმიტომ რომ 20 წლის წინანდელი ამბებია ეს და მაშინ იყო აბსოლუტურად სხვა კონტექსტი, სხვა გარემოებები და სხვა ხერხები და გეგმები იმისა, როგორ უნდა დაბრუნებულიყო საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში ის სივრცეები, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება მაშინ ვერ აკონტროლებდა. ამიტომ ახლა ასე ცალმხრივად, ასე ზედაპირულად, ასე არასამეცნიერო და არააკადემიური არგუმენტების საფუძველზე ამაზე პოლიტიკური მსჯელობა არის ერთადერთი რამის ხელშემწყობი, ეს არის რუსეთის იმპერიალისტური გეგმის ხელშეწყობა. ანუ ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა ამ მისი მმართველობის პერიოდში და ქართულმა ოცნებამ ერთი ნაბიჯიც კი ვერ გადადგა წინ
თუნდაც ამ კონკრეტული საკითხების მოგვარებისკენ, მაშინ როდესაც ყოველი საარჩევნო პერიოდის წინ სწორედ ამას გვირდებიან, რომ დათმობის პოლიტიკა და დათბობის პოლიტიკა რუსეთთან იქნება გარანტია იმის, რომ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს ჩვენ დავიბრუნებთ. არც ერთი ნაბიჯი წინ არ გადადგმულა და უფრო მეტად პირიქით ყოველდღიურად რუსეთის პოლიტიკა ხისტი ხდება ჩვენსა და მას შორის არსებულ აი ამ სადაო საკითხებთან დაკავშირებით, ხო? ფაქტი ერთია, რომ ეს ომი აღიარებულია როგორც საქართველოში რუსეთის თავდასხმის ომად, მათ შორის აღიარებულია პუტინის მხრიდან, ანუ იმ ადამიანის მხრიდან, რომელმაც ეს ომი დაიწყო და თქვა კიდეც, რომ ეს ომი მზადდებოდა გაცილებით ადრე და რაღაც 2006 წელს ასახელებს. ხოლო ქართული ოცნების წარმომადგენლები ამას იყენებენ არა რაიმეს გასარკვევად, რომელიც მათ ნამდვილად არ აინტერესებს, არამედ საკუთარი ძალაუფლების გამტკიცებისთვის. ახლა ერთადერთი მიზანი, რაც აქვს ქართულ ოცნებას, არის ლეგიტიმაციის მოპოვება ოპოზიციური სპექტრის იმიჯის განადგურების ხარჯზე. აი რაც თქვენს თქვით, ხო, ეს კითხვები რატო ისმის, რომ არსებობს თუ არა ალტერნატივა ოპოზიციის სახით. სწორედ ამისთვის არის ეს საკითხები ამოწეული და მოძებნილი, რომ არ შეიძლება კიდე ერთხელ გავემეორებ, ასე ზედაპირულად კონტექსტის გაანალიზების გარეშე ნებისმიერ ადამიანს შეიძლება დააბრალო ღალატი. თან ღალატი არის ძალიან როგორი ცნება სრულიად არაკონკრეტულიც რაში გამოიხატებოდა ღალატი. ეს არ არის არგუმენტებით საუბარი. ამაზე მეცნიერები მსჯელობენ, ეს არის უკვე წარსული ისტორია, რომელიც კონკრეტულ კონტექსტში იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილებები და ასე შემდეგ. ახლა კიდე ერთხელ გავიმეორებ, დავასუსტებ ამით, ეს არის ღალატი, ეს არის მცდელობა იმის, რომ ქართული ოცნება აყვეს პუტინის მიერ დაწერილ პოლიტიკას აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან მიმართებაში. მადლობა ბატონო.